კონკრეტულად მე 9:00 საათზე ამ წუთებში საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსმა ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული პოლიტიკური კვლევის შედეგები გავრცელა. კითხვა ასე ჟღერდა: ხვალ რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყოს, რომელი პოლიტიკური პარტიის კანდიდატს მისცემდით ხმას? შედეგები ასე გამოიყურება: ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი 37%, ქართული ოცნება 19%, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა გიორგი თარგამაძე 10%. ეს არის აირაის კვლევის მონაცემები, რომელსაც სააგენტო ინტერპრეს ნიუსი არცელებს.